ნილა მშვიდობის უფალო. რა კაი ამინდია სათევზაოდ. აი არა ბაბა დავჩმე. ვა დავ როგორ ხარ ე? დილა მშვიდობის. ეგ რატომ გაცვია მაინც? რა შენც გაცვია. მე რატომ გაცვია მაინც, მა? მოუწყდება გახდა. მოკლედ, არ ვიცი რა ქალაქში უნდა გავიდეთ და რაღაც მოვძებნოთ, თორე აქ ჩვენ ესე გაგვიჟდებით მე მგონი. მე არა, მე მშვენივრად ვარ აქ. ნუ ალბათ შენ სიმარტოვე კარგად მოგწონს. მაგრამ მე არა. მე მარტო მიყვარს მყოფნა. ბიჭო, გინდა ვითევზაოთ? რა გვაქვს რესურსი? რა თქვი? ბიჭო, არა, წამო რა მე ვქნა, ძმაო რა. წამო ქალაქში ხო, თევზაობა რაღაც თან გავერთობით, თან ვიცი ამ კესის გაკეთება, მგონი მახსოვს ადრე. მე მაგათ არ ახსოვს. კაი, არა ხა მაინც მზად გვექნება აქ გემზე არავინ აქ რა არის? აქ რა არის? აქ რა არის? ნაჯახი რა არის? და მატყავი. აქ რა არის? აქ რა არის? დავით აქ ის არის, რა ქვია. აქ ქროს მონეტების კალში ჩავადი. კალში ჩავადი. უ უ ახ ბიჭო. ხე რატომ დავით აქ მოდი. აი აქ ცუდად, მაგრამ როგორ ავიდე არ ვიცი. აი აი, წავედით აქედან. წავედით. დავით აქ ოქროს მონეტების ყუთი არის და აქ ყველაფერს თითქმის აქ მინახავ. კაი, ეგ მერე შვილი. რატომ მინდა? რავი, ვთვლი რომ მოგინდეს. ეს რა კაი პატარა სახლებია აქ. ხო, მაგრამ ეს სახლები არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ წინაზე მე აქაურობა დავზარდე მე მაინტერესებს. უ, ბიჭო, მოდი აქა. რა ხდება? შეხედე რა ვიპოვე. ოქროს ვაშლია. და აქ რაღაც ეგ რა არის, არ ვიცი. ის ზურმუხტის ბლოკია რაღაც. უეჭველი ხო? ეგ ტემუს პლასმასია რა ზურმუხტი. ოპა! ო, ოქროები. კაი, ყველა სახლში თუ ესეთი რაღაცები იყო, წამო გავლუტოთ. ეს ოქროს მაგას ვამბობ მე. გინდა ამ აივნიდან ჩამოხდე? არა. იო! მოყურე. აა, შენი აა, ფეხი. აიმე. წყალი ვიპოვე. გინდა? დალევ? არა, შენ აიღე, მე არ მწყურია. აქ. ფუ. უ, ნაჯახი. ტელევიზორი ვიპოვე. რა გვეტელევიზორება ბიჭო მაშინ? აქ რეებია. მართლა? სერიოზულად, ტელევიზორია ეს. ოპა, ეს აქ სკივი ვიპოვე და წერა გვი. დავით, მოდი შემიძლია წერაც მოგცე თუ გაქვს, არ ვიცი. სად ხარ? სად ხარ? სად ხარ? შენ ჩემ დაბლა ოპა! რა ქვე ვიპოვე? მეც მაგ წერა ქვე, კაია. კაი, წამო იქით უნდა გადავიდეთ, აქ პლიაჟზე არაფერი არ იქნება, ან რავი რა. ტელევიზორი ვიპოვე. შეიძლება რადიო იყოს ამაზე, რომ ვინმე იყოს. უეჭველი? კი. მე ხო იცი ტექნიკაში ვერ ვერგვევი. ოპა, სათევზაო. ან კესი ვიპოვე ერთი. ო, მეორესაც თუ ვიპოვით. ყველგან ნახე, შეიძლება იდოს. აქ წყალი არის. არა. კაცია წყალს დავდებ. აჰა, დალიე. ბიჭო. გემრიელი. ბიჭო, მოდი აქა ვითევზაოთ. მაგრამ ერთი ანკესი ვიპოვე. კაი რა. ვიპოვე. აი, აიცა. მ. ნახოთ რომ რას დავჭერთ. დავჯდები და გიყურებ. პატარა ხორცი დაუდა ჩემი სახლიდან, მოვიტანე ცოტა და დაუდა. ოვა! აი ეგრე. დაიჭირე? არა. არა, შენ ჯერია. აი, აბა ჩემი ო ფაკ. ბანანას საათიც ხომ არ ავიღო? რავი როგორ ნა. წიგნები ვიპოვე. ხო, წიგნები აიღე. ცარიელია. რაღაცნაირად. ცარიელია ბიჭო, ცარიელია. დავიჭირე. როგორ? მერე შევწვათ როცა მივალთ სახლებში. ჰა, ხორცი ავიღე ცოტა. არ მინდა მაგ. აი, ტელევიზორია ეს ნახდი. თუ გავასწორებთ ისე, რომ რადიოზე გადავაკეთოთ, შეიძლება მივიღოთ რამე. ხო, ეგეც შეიძლება რა. და ამდენი ხანია თევზი. ოპა, ოპა, ოპა. მოიცა? მოდი აქ თევზო. არაფერია აქ, ძმა. გიო, არა რაღაც უცნაურ ხმებს აკეთებს ეს. რა? გიო. აი, წერდავს რაღაცნაირად. არა, რა, ნებე თავი სახლში რომ მივალ მე რაღაც ისინი ხო გვაქვს ინსტრუმენტალები და გავაკეთოთ. გიო, ჰა, საათი აიღე. ისე იმაზე არ გიფიქრია რომ თუ ჩვენ ამ თამაშში ვართ გაჭედილი კიდე სხვა ხალხიც იქნება? მაგიტომ ვეძებ რადიოს, რომ შეიძლება ვინმესაც აქვს რადიო და ცდილობს რომ დაელაპარაკოს ვინმეს. ანუ ხო, დანარჩენი ფუნქციები უკვე შენ იცი, მაგრამ მეც რაღაცა მაინტერესებს. ანუ აქ თუ მარტო ჩვენ ორნი ვართ და თუ სხვა განზომილებებიდან მოვიყვანთ ხალხს. ფუშ შენი. თუ სხვა განზომილებებიდან მოვიყვანთ ხალხს, იგივე ქალაქი ხო იგივე სახით დაბრუნდება, ანუ. სწორია. მაგრამ ეგ როგორ უნდა შევძლოთ მაგისთვის რაღაც დროის მანქანები ვართ. დროის მანქანები გვჭირდება და რაღაცები, იმიტომ რომ რაღაც კონკრეტულ დროში ვართ და დავიჭირე. მე ხელით უნდა დავიჭირო ეს თევზი. გამოდი, მაქეთ უკვე ღრმა იქნება, რა წესით. მოდი აკა. ბიჭო, რა ვიცი, ძმა, ორი ცალი სალმონი დავიჭირე და ორი ცალი ამას რა ქვია? ხო, რაუ. რაუ დავიჭირე. დავიჭირე ბიჭო, მე ცალი. ხო, მაშინ სალმონსაც მიმაყოლებ ერთს. აბა. ვარდან ბავშვების ღნავილი შემოვიდა. დავით! რა? გამოდი ბიჭო მაქედან ძალიან შორს ხარ უკვე. თევზებს იჭერ ბიჭო. გვიჟია, სად თევზებს იჭერ, ჩემ წამოდი, წავიდით უკვე. დავიჭირე უკვე ხუთი მაქვს ძმა. ღამდება ბიჭო, რაღაც დროს თევზებია, წამოდი, რა გეთევზავება? ე, მოდი აქა. აუ ეს მართლა თევზია, ჩემი კაი. ბიჭო, მოდი რაღაც ვიპოვე. გიო? გიო? აი, შეხედე, ქვემოთ შუშა არის. ოკეანის შუშას რა უნდა? მოიცა, მან ჩასვლა კაი იდეა არ არის მე მგონი. ისევ აქ ვართ. რა ჯანდაბაში ვართ? არ გახსოვს, გუშინ რო ვიყავით. ა, კი. კაი, წამო მაღლა ავიდეთ. აა! უფ, გადავრჩი. კიდევ ერთი ჩასავარდნია აქ. არ ჩახვიდე, ამოდი მაღლა ბიჭო. ვახ. აქ კიდე არის. აი, როგორც ჩანს, ამ ქალაქში რაღაც საიდუმლოებები არის, რომლითაც ალბათ. შენი. იო? რა ხმა იყო? იო, კარგად ხარ? არა. კი ნახე. რო? მოვკვდი. მაგრამ ამ თამაშში მრავალჯერ გაცოცხლება რომ შეიძლება, ეგ ვაიმე. კარგია. დავით, ღამდება უკვე. ეხლა რაღაც მოხდება ყოველ ღამეს რაღაცები ხდება. ვაიმე, ფეთქდება რაღაცები. მანდაურობას გადავბოგავ. იო, მოდივარ, რა შვები? სად ხარ? ვეღარ ხედავ. ხედავ. ვარ, რას აფეთქავ? რას აფეთქავ ბიჭო? დასახარებელი ის არის, ამ თამაშში მრავალჯერ შეგვიძლია გაცოცხლება. ხო, მერე? ანუ ხვდები რომ შამ გავაკეთოთ. გული გამიხეთქე ბიჭო, მომკალი. მაგრამ არაფერი ვიგრძე. ხო? ანუ ამ თამაშში ბევრი სიცოცხლე გვაქვს და ალბათ უსასრულოდ კიდევ. ეგ კაია. ილია არ არის ამ თამაშში. ბიჭო, ამას უყურე რა ვიპოვე, როცა მოკვდი შენ. გაზეთია. გაზეთი ვიპოვე. დავით, აბა წაიკითხე. ხო. და კარგად ინგლისური დაუნო. ვიცი, მაგრამ გადაამართლე, აბა. 2007 rise in population from a lack of beautiful materials common in older buildings. Newer developments have been constructed with cheaper, uglier materials. Engineers warn that the current system keeping the city in the air may fail to the substantial increase in weight. The chains and water spouts never intended to support so much mass, says head city engineer Walt Liput. It can already been seen in the lower areas of the city that the stone bricks are beginning to crack. He continued, if we do not put something soon, we will be plunged to the monster-infested waters below. So far, we have caused to the population increase and unknown and analysis to the depth spread to determine the cause. Can our beautiful city maintain its eternal status? We hope so. The city of air, water, and light newspaper. და რას ნიშნავს ეგ? ანუ? ძალიან გაიზარდა ამ ადგილის პოპულაცია და უფრო იაფი და უფრო იაფი და მახინჯი მატერიალებს იყენებენ. და ამბობენ რომ არ, იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანია და ფული არა აქვთ მაგდენი რომ ძვირი და ლამაზი სახლები ააშენონ. და იმას და კიდევ ბოლოში ეწერა რომ აი აქ ესენი იწყება რომ გატყდენო და თუ არაფერს გავაკეთებთ მალეო შეიძლება სად წყალია და მონსტრები მანდ ჩავარდეთო. ანუ ეგ იმას ნიშნავს, რომ ამ ქალაქში უამრავი ვიღაცა არის გამოკეტილი და ამ ქალაქზე ჩვენ ბოლომდე არ ვიცით. მაგრამ ქუჩებად არის თითქოს შენი დაყოფილი. რა ქანი? არ ვიცი, გავტეხე ეს. და გავაკეთე. ანუ შეგვიძლია გავაკეთოთ. ხალხი ვიპოვოთ აქ. ხო და ნამცხვარი როგორ იპოვე? აი გახსოვს ნამცხვარი რომ მომეცი? ოთხი. ვიღაც გააკეთა ეგ მაღაზიის ან რამესი არ იყო და მაინც თუ მაღაზიის იყო, ადამიანი ქარხანაში ხო აკეთებს? კაი, მოდი დღეს თვით მოვრჩეთ. და თან მალე ერთი დღეც უკვე გავიდა და კაი, კარგად აბა ძილინებისა. კაი, ღამმშვიდობის. კაი. გინდა ტორტი გამოგიც ხო ხვალისთვის? არა, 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 არა. მადლობა, მაგრამ არ მინდა. აი. რა გინდა ბიჭო, რას მიკაკვნებ? გადი გაქ. ოი, ია. ბიჭო, ხომ არ გინდა აი ტორტი გაგიკეთო? აღარ მინდა, აღარ. ხვალ გავიკეთო. მოდი ხვალ ერთად გავაკეთოთ, ოკეი? კაი. კაი, წავედი. შენ დაიძინე. უფ, ვინა ჯერ უნდა კარამი. ხო.